უკვე რამდენიმე თვეა, რაც დადიხარ ჰუმანურ კუნძულზე. მოგწონს საქაურობა? დიახ, წიგნიერებაზე რომ დავდივარ. მოგწონს წიგნიერების გაკვეთილები? რას ვაკეთებთ ხოლმე და რა დაგამახსოვრდა ყველაზე მეტად? შეუდარებელი ბატონი მელიას რა ვიკითხავთ. ვკითხულობთ, ხო? როგორი წიგნია შეუდარებელი ბატონი მელია? შეუდარებელი ბატონი მელია, რომ ქათმებს პარავს და იღებს. რას ნიშნავს კარგი მეგობრობა? კარგად რომ მეგობრობს და ჩხუბი რო არასდროს არ მართვის. შენ ყავს კარგი მეგობრები? ჩემი კლასელებიდან მარტო ერთი. მე რომ იმაქვს მანქანები სკოლაში, მე და ისევ თამაშობთ ხოლმე. წვადობანას და რაღაცებს. წვადობანას? ეგ როგორი თამაშია? ქვები უნდა დაალაგო ცოტა გვალი, თეფშები, ჯოხები და რა ქვია. ქვები უნდა შემოულაგო და ფოთლები ჯოხებზე უნდა ააგო და წვადი იქნება ეგენი. ვითომ წვადი შეწვა, ხო? მე ვინ ჭამს ხოლმე ამ წვადებს? მე და ჩემი მეგობარი. ღვინოსაც ხომ არ ასვამთ? ვითომ? ჭიქებს ვერ აპოულობთ ვითომ. რა მოხდება თუ უცებ წიგნები ლაპარაკს დაიწყებენ? აი შეუდარებელი ბატონი მელია. ეს წიგნი რაზე ილაპარაკებდა? მე მიყვარს ვინც დამწერა. ამას იტყოდა. ვინ დაწერა? როალდ დალი. ხო, კიდე რა სიტყოდა? მოდი წამიკითხეო, დაგიძახებდა? მოდი წამიკითხეო, საინტერესო ამბები წერია ჩემშიო, კიდე რას დაგიძახებდა წიგნი? კარგი წიგნი ვარ და კარგი რაღაცები მიწერია. შენს მეგობარს, რომელსაც არ აქვს ეს წიგნი წაკითხული, როგორ მოუყვებოდი, რას მოუყვებოდი ამ წიგნზე, რომ დაინტერესებულიყო და წაეკითხა? როალდ დალიმ დაწერა და შიგნით მაჩვი არის შეუდარებელი ბატონი მელია, ქალბატონი მელია, მელაკუდები და წოწოლათი წორა და გოდორა. ასეთი პერსონაჟები არიან და როგორი წიგნია? მხიარული, სევდიანი, საშიში? მხიარული წიგნია, ხო? ზოგჯერ წაკითხვა არ მინდა ხოლმე და მეზარება. რას აკეთებ ხოლმე, როცა წაკითხვა გეზარება? მამა ჩემი და დედა ჩემი უმეცხუბება ხოლმე, წაიკითხეო, მაძალებენ. შენ რის იკეთება გინდა ხოლმე, როცა წიგნის კითხვას გაძალებენ? საღამოთი საკატაოც მინდა ხოლმე გასვლა. აი თავიდან არ გინდა წიგნის წაკითხვა გეზარება, ხო? მაგრამ მე რომ წაიკითხავ, ხომ მოგწონს ამბავი? დიახ, მას. კარგი, კიდევ რამის თქმა ხომ არ გინდა?